ანუ დღევანდელი ღონისძიება, ეს არის ღვინის კვირეულების ფარგლებში ჩატარებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, ასევე მცირე მარნების პრეზენტაცია, მცირე და საშუალო მარნები, ანუ ის სეგმენტი, რომლის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია და რომლის გარეშეც ახლა ქართულ მეღვინეობას ალბათ მომავალი ნაკლება თუ წარმოგვიდგენია. ეს სეგმენტი, რომელიც ათეულ წლების განმავლობაში გვაკლდა, ჰქონდა დიდი ქარხნები, ჰქონდა საოჯახო წარმოება, მაგრამ ეს საშუალო და მცირე სეგმენტი ნაკლებად იყო განვითარებული, რაც ბუნებრივია, რომ თავისი წამოვიდა, იმიტომ რომ ყველა ქართველში ზის სურვილი, რომ გააკეთოს კარგი ღვინო, ჩამოასხას ბოთში და დააწეროს თავისი სახელი ზედ, რასაც ხედავთ დღეს აქ. ასე რომ კიდე უფრო მეტ წინსვლას ველით ამ მიმართულებით, და ის მცირე მარნები, რაც დღეს არის წარმოდგენილი, ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, რაც გვექნება უახლოეს მომავალში. ჩვენი მარანიც ერთ-ერთი ასეთი მარანთაგანია და ძალიან დიდი სიამოვნებით ვიღებთ ღვინის კლუბის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში მონაწილეობას. რაც შეეხება კონკრეტულად დღევანდელ ღონისძიებას, ველოდებით, რომ ბევრი სტუმარი მოვა, როგორც მთლიანად ამ ღვინის კვირეულის განმავლობაში და ასევე დღესაც ძალიან ბევრი დააგემოვნებს იშვიათ საინტერესო ძირითადად ქვევრის ნატურალურ ღვინოებს. მოხარული ვართ უმასპინძლოთ მოსულ სტუმრებს და გაუზიაროთ ჩვენი შტაბეჭდილებებიც და მივიღოთ მათი შტაბეჭდილებებიც. ჩვენი სტუმრები არიან ძალიან საინტერესო ადამიანები, რომლებსაც უყვართ ღვინო, ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში არიან ჩართულები და კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქ არიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ ღვინის შესახებ უფრო მეტი გაიგონ და დაიწყონ საკუთარი წარმოება. ამიტომ ვისურვებთ, რომ მსგავსი სახის ღონისძიება, რომელიც წელს სტარტდება, ყოველთვის გაგრძელებული იყოს და ჩვენ ალბათ ბევრად უფრო მეტნი ვიქნებით მომავალ წელს და ბევრად უფრო ძლიერები და განვითარებულები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მცირე მარნების განვითარებაში ასეთი ნაბიჯები და ზოგადად ასეთი ღონისძიებები ხშირად ხდებოდეს და ხშირად ჩანდეს ასპარეზზე ის. ეს არის ცირე ფორმატის ფესტივალი, აქცია ერთგვარი, ასე დავარქვით სახელად, ახალი მცირე მარნები დიდ ასპარეზზე და აქ არის წარმოდგენილი ის მცირე მარნები, რომლებიც ბოლო 2-3 წლის მანძილზე გამოჩნდნენ ასპარეზზე, რომლებმაც თავიანთ პროდუქტს მისცეს, ასე ვთქვათ, საბოლოო სახე, ჩამოასხეს ბოთლებში, დააკრეს ეტიკეტი და შეიტანეს ღვინის ბარებში და ღვინის მაღაზიებში. აქ ყველა ვერ არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან ეს ადამიანები, ესეთი მარნები. თითქმის ყველა მათგანი იყო წარმოდგენილი ახალი ღვინის ფესტივალზე, როგორც გახსოვთ, 2016 წლის მაისში. და აქ არის 17 მარანი წარმოდგენილი. ძალიან მიხარია, რომ აი ამ რთველის პერიოდში მათ მოიცალეს, ჩამოიტანეს თავიანთი ღვინოები, თავიანთი საუკეთესო ღვინოები, იმიტომ რომ დღეს მათ საშუალება ეძლევათ გააცნონ თავიანთი საუკეთესო ღვინოები ქართველ მომხმარებელს, ქართველ ღვინის მოყვარულებს. და ქართულ ღვინის მოყვარულებს თავის მხრივ უნიკალური შანსი ეძლევათ ეს ღვინოები გასინჯონ, ჩაინიშნონ, გაესაუბრონ, დაელაპარაკონ თავიანთ ამ ღვინის შემქმნელებს, იმ ადამიანებს, ვინც ჯერ ვენახში მუშაობდა, შემდეგ მარანში მუშაობდა, შემდეგ დაძველებისას და დავარგებისას ადევნებდა თვალყურს ამ ღვინის განვითარებას. და უკვე ზუსტად ეცოდინება მას, რომელი ღვინო მოწონს ყველაზე მეტად. და როდესაც თქვა ბაღაზიაში შევა, ადვილად გააკეთებს, გაცილებით უფრო ადვილად გააკეთებს არჩევანს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მეტი გამოცდილება ექნება ამ თვალსაზრისით. სწორედ ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ ასე ვთქვათ, სიამოვნებასთან ერთად რაღაცნაირი შემეცნებითი მომენტიც იყოს. ანუ დავთქვით, გემრიელი, კარგი და ნამდვილი მართალი ღვინის გემოთი და ამას გარდა რაც შეიძლება მეტი გავიგოთ ღვინის შესახებ. იმაზე თუ ვინ დგას, რა დგას ამ ღვინის მიღმა, ამ ღვინის უკან, ვენახზე, მარანზე და ასე შემდეგ. გაგვიმარჯოს.